გამგებლობის კანდიდატმა საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან გურგენ სართანიამ დღეს სპეციალური ბრიფინგი გამართა. Კანდიდატი პარტია ქართული ოცნების შტაბის წევრებს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაში ადანაშაულებს. Მან ჟურნალისტებს ფოტომასალას წარუდგინა, სადაც კარგად ჩანს თუ როგორ არის მისი პარტიის კანდიდატების პლაკატები ჩამოხეული სტენდიდან და ქართული ოცნების კანდიდატების პლაკატებია გადაკრული. დღევანდელი ხელისუფლება ცდილობს ხალხის ხმა მუქარით და შანტაჟით მოიპოვოს, აღნიშნა მან. ცხრა წელი დავიღალე ამ ცხრა წელით, უნდა დაივიწყო ეს ცხრა წელი და აიღო პასუხისმგებლობა მომავალზე და უნდა იყო იცხოვრო ნორმალურ სიმშვიდე გჭირდება ყველას. იყენებენ ყველა საშუალებას, ხერხებს. იყენებენ იმას, რომ მოსახლეობასთან დადია, მოსახლეობას აშინებენ, ეუბნებიან, რომ მოგიხსნით სოციალურს, ვისაც არ აკვირდებიან სოციალურ, დევნილებს კვირდებიან, ბინებს გადასცემენ მომავალში. 1000 ხერხებს იყენებენ წარმომადგენლები, გამგებლის დადიან ცალკე მაჟორიტარი დეპუტატები და ყველა ხერხი, ყველა ბინძური მეთოდებით გვიპირისპირდებიან ჩვენ. ვეგონა რომ დაგვიპირისპირდებოდა ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ შეიცვალა ვითარება და გვიპირისპირდება ქართული ოცნება. ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი. ჩვენ გვაქვს ფოტომასალები, თუ როგორ ხევენ ჩვენს პლაკატებს, მერე როგორ აწებებენ ჩვენს პლაკატებზე თავიანთ პლაკატებს, იმ სტენდებს, რომელიც გამოყენებულია თვითმმართველობამ შექმნა, ვითომ გარემო და სტენდები გააკეთა სოფლის ცენტრებში, იმ სოფლის ცენტრებში ადგილი არ არის ჩვენთვის დატოვებული. ყველგან არის დაწებებული, როცა მივედი ჩორიაში, რამოდენიმე სოფელში, ადგილი არ იყო ჩვენთვის, რომ ჩვენ ჩვენის პლაკატი გაგვეკრა. საქართველოს პატრიოტთა ალიანსის გამგებლობის კანდიდატის ბრალდებებს ქართული ოცნების შტაბის ხელმძღვანელმა ლაშა გვასალიამ უპასუხა და ამ ყველაფერს აბსურდული უწოდა. ჩვენ არ გვაქვს ისეთი სიტუაცია, რომ მსგავს ხერხებს მიმართოთ. ბოლო გამოკითხვით, წინა გამოკითხვით, ყველანაირი გამოკითხვით, ჩვენ ვართ წინ, ჩვენი კანდიდატები სერიოზული პროცენტით უსწრებენ მათ მოწინააღმდეგე კანდიდატებს, ამიტომაც ასეთ ხერხებს იყენებს ის, ვისაც აქვს პრობლემა, ვისაც ეშინია გამარჯვების, ვერ დავით ახმობი, ვერც ბატონ გიზოს და ვერც ვერავის და ვერ მივიღებ მსგავს ბრალდებებს. პირიქით, ჩვენ ძალიან ხშირად, ოღონ ჩვენ არ გვინდა კონფრონტაციაში გადაეზადოს ეს, რომ ძალიან ხშირად ხევენ ჩვენს პლაკატებს. გურგენ სართანიამ ფოტომასალა წუხელ ტელეკომპანია ოდიშის ეთერში წარმოადგინა, სადაც ის, როგორც გამგებლობის კანდიდატი, ტელედებატებში ღებულობდა მონაწილეობას. ერთ-ერთ ფოტომასალაში დაფიქსირებულია ქართული ოცნების გამგებლობის კანდიდატის ლაშა გოგიას პლაკატი, რომელიც საგზაო ნიშანზეა გადაკრული.